ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. სამინისტროების გაუქმება ინიციატივა, რომელთან დაკავშირებითაც კითხვა გაცილებით მეტია ვიდრე პასუხი. უმრავლესობა, უმცირესობა, პირდაპირ ეთერში და ყველაფერი, რაც მთელი კვირის განმავლობაში ამ თემაზე მოვისმინეთ დავით ჯალაღონიას სიუჟეტში. რა ფართობის მიწის ნაკვეთები გაყიდა ხელისუფლებამ და რა თანხა მიიღო ამის შედეგად სახელმწიფო ბიუჯეტმა. თელარა გელანტია გვეტყვის, მოხვდა თუ არა ჩამონათვალში სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწები. ფოთისპორტის გენერალურმა დირექტორმა ანალიტიკას ექსკლუზიური ინტერვიუ მისცა. სულ ცოტა ხანში გავიგებთ, რატომ მიიჩნევს კლაუს ლარსენი, რომ დღეს საქართველოს არ უდგას ღრმაწყლოვანი პორტის საჭიროება. კონტრარგუმენტებს პირდაპირ ეთერში TVC ჯგუფის პრეზიდენტი მამუკა ხაზარაძე გვეტყვის. დღეს პარასკევია, TV პირველზე თქვენ უყურებთ ანალიტიკას. ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. ამ კვირის ერთ-ერთი მთავარი თემა უდავოდ ახალი აბრეშუმის გზის ფორუმი იყო, სადაც მთავარი აქცენტები საქართველოს როგორც ლოჯისტიკური ჰაბის პოტენციალზე გაკეთდა. ფოთისპორტის გენერალურ დირექტორს ფორუმის დაწყებამდე ერთი დღით ადრე ქორთიარდ მარიოტში შევხვდით. გითხრა, რომ ფორუმის დაწყების შემდეგ დრო თითქმის აღარ ექნებოდა. კლაუს ლარსენის თქმით, მნიშვნელოვანია საქართველოს რაც შეიძლება მეტჯერ მოხდეს დონორების თუ ინვესტორების ყურადღების ცენტრში. რატომ მიაჩნია APM ტერმინალსის წარმომადგენელს, რომ დღეს საქართველოს წინაშე არ დგას ღრმაწყლოვანი პორტის საჭიროება. ნახეთ ჩვენს ექსკლუზიურ ინტერვიუში. მოგესალმებით ბატონო ლარსენ, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში რა იყო ის პოტენციალი, რაც წლების წინ ფოთისპორტთან დაკავშირებით დაინახეთ, როდესაც გენერალურ დირექტორობას დათანხმდით? APM ტერმინალმა ფოთისპორტი 2011 წელს შეიძინა. ფოთისპორტი მაშინ ძალიან კარგად ერგებოდა ჩვენს პორტფოლიოს. ეს საინტერესო ბაზარია, პატარა, ზუსტად განსაზღვრული ბაზარი, მაგრამ ამავდროულად პორტია, სადაც ჩვენ გაუმჯობესების პოტენციალი დავინახეთ. ძირითადად ეფექტიანობის და უსაფრთხოების კუთხით. და რა თქმა უნდა დავინახეთ პოტენციალი, დროთა განმავლობაში გაგვეუმჯობესებინა საქართველოს გავლით ტვირთების ტრანზიტის შესაძლებლობა. ამ გადმოსახედიდან გაამართლა იმ პოტენციალმა, რაზეც თქვენ დადეთ თავის დროზე ფსონი. კავკასიის ბაზრისთვის არსებული პოტენციალი საკმაოდ კარგად იყო თავიდანვე განსაზღვრული. გეოგრაფიული მდებარეობა ცალსახად პლუსი იყო. ეკონომიკა კი წლების განმავლობაში ხან მეტად იზრდებოდა, ხან ნაკლებად, მაგრამ ეს ის არის, რისი მოლოდინიც ყოველთვის არსებობს. უნდა ითქვას, რომ ამ კუთხითაც საკმაოდ კმაყოფილები ვართ. თუმცა ჩვენი მიზანი ყოველთვის იყო და დღესაც რჩება, გავცდეთ კასპიის ზღვას და ვნახოთ, დამატებით რის შეთავაზება შეგვიძლია კასპიის ზღვის მიღმა არსებული ბაზრებისთვის. იქ ნამდვილად არის ბიზნესი, თუმცა როგორც გამოჩნდა, საკმაოდ რთულია ამ ბიზნესს მივწვდეთ. მეტია კონკურენცია, მაგალითად ირანის დერეფანი, რომელიც გაიხსნა, რასაც რა თქმა უნდა გავლენა აქვს ტვირთების ტრაექტორიაზე. მე ასევე სათანადოდ შევაფასებდი თურქეთს და მის პოტენციალს, რასაც ასევე აქვს გავლენა ჩვენს ბიზნესზე. ამ კუთხით რის შეცვლა შეუძლია ახალ აბრეშუმის გზას და იმ შესაძლებლობებს, რაც შეიძლება რეალურად გამოჩნდეს საქართველოსთვის. აქაურობის მიმზიდველობას განსაზღვრავს ის გეოგრაფიული მდებარეობა, რომელიც ხელსაყრელია ტვირთების გასატარებლად. ზოგჯერ მათი მოცულობა მეტია, ზოგჯერ ნაკლები, თუმცა ჩვენ გვჯერა ამ დერეფნის. მაგრამ ამავდროულად ჩვენ უნდა შევხედოთ რეალობას. დღეს რეალობა ასეთია. საქართველოს მთების ორ ქედს შორის არის მოყოლილი. საკმაოდ რთულია მიაღწიო კასპიის ზღვას და როცა მიაღწევ, საკმაოდ რთულია გასცდე მას ახალი ბაზრებისკენ. თუ მხოლოდ ბიზნესის წარმოების სიმარტივის თვალსაზრისით შევხედავთ ამ ყველაფერს, ჩვენი ბიზნესის წარმოება გაცილებით უფრო ადვილია, როდესაც ქვეყანა ბრტყელია. მაგრამ ამ პირობებშიც კი საქართველოს დერეფანი ყოველთვის ინარჩუნებდა აქტუალობას. იმიტომ რომ ამ დერეფნის გარეშე რთული იქნებოდა წვდომა ყაზახეთზე, თურქმენეთზე და ასე შემდეგ. რომ შევაჯამოთ საქართველოს დერეფანი ძალიან ძლიერი დერეფანია ალტერნატივების თვალსაზრისით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ლოჯისტიკაზე ვსაუბრობთ. კონკურენცია ახსენეთ. რა უფრო მნიშვნელოვანია, კონკურენცია ადგილობრივ დონეზე თუ გლობალურად?
APM Terminal's tagline is lifting global trade. Logistika თავისი არსით გლობალური საქმიანობაა. შესაბამისად, ვინ არის დღეს ჩვენთვის კონკურენტი? პირველ რიგში ცხადია ქვეყნის შიგნით ეს არის ბათუმის პორტი. საკმაოდ ტონუსში გვამყოფებენ და მუდმივად გვიბიძგებენ, რომ გავაუნჯობესოთ ჩვენი მუშაობა. გარდა ამისა, ტვირთის მოძრაობის ერთადერთი საშუალება არ არის წყალი. მაგალითად, თურქული სატვირთოები, რომლებიც გვართმევენ ტვირთს, ან რუსეთის რკინიგზა, რომელიც 1850-იანი წლებიდან მუშაობს და დიდი დატვირთვაც აქვს, ესენიც ჩვენი კონკურენტები არიან. ჩვენ ვართ სანქტ-პეტერბურგის კონკურენტი, რიგის კონკურენტი. ამდენად კონკურენცია საკმაოდ დიდია. Now Georgia is talking about Port of Anaklia. რა სიტყვით ანაკლიის პორტზე, რომელიც ერთადერთი ღრმაწყლოვანი პორტი უნდა იყოს ჩვენს ქვეყანაში, რაც ითვლება კიდეც მის მთავარ კონკურენტულ უპირატესობად. What are your projections there? Well, I don't predict anything for Anaklia. მე არანაირ გათვლებს არ ვაწარმოებ ანაკლიასთან დაკავშირებით. ამ ეტაპზე ინდუსტრიის შიგნით ჩვენ ვერ ვხედავთ ანაკლიის პორტის საჭიროებას. თავად ამბობენ, რომ ღრმაწყლოვან პორტს აშენებენ, მაგრამ დღეს არ დგას ღრმაწყლოვანი პორტისთვის დამახასიათებელი დიდი ტვირთების მიღების საჭიროება. ახალ აბრეშუმის გზას თუ შევხედავთ, მსოფლიოს ამ ნაწილში ის ჭრის შავ ზღვას ბულგარეთისკენ, რუმინეთისკენ ან უკრაინისკენ. დიდი ხომალდები არ აირჩევენ თავის მარშრუტად შავ ზღვას. ეს აზრს მოკლებულია. ანუ რას ამბობთ? ყველა ის გათვლა, რომელიც მათ შორის ამერიკულმა კონტი ჯგუფმაც აწარმოა, არასწორია. They are all mistaken. I don't even know what the country group knows about this part of the world. წარმოდგენაც არ მაქვს რა იცის საერთოდ კონტი ჯგუფმა მსოფლიოს ამ ნაწილზე. წარმოდგენა არ მაქვს ბანკირებმა რა იციან ტრანსპორტირების შესახებ. ინდუსტრიის შიგნით მართლა არ გვესმის, რატომ ვაშენებთ პორტს დამატებით 2 მილიონ კონტეინერზე, როდესაც დღეს მთელი ბაზარი დაახლოებით 400,000 კონტეინერია. შეიძლება ცოტა ნაკლებიც. But we have seen, for example, მაგრამ დამეთანხმებით, რომ ჩვენ გვინახავს პრობლემები ფოთის პორტში, გრძელი რიგები, უამინდობის გამო გაჩერებული პორტი. ერთ-ერთ მიზეზად ისიც სახელდებოდა, რომ პორტი ღრმაწყლოვანი არ არის. It is not a deep sea port. Let me give an example here. დაგეთანხმებით, რომ ძალიან ბევრი პრობლემა გქონდა, რომელიც ამინდს უკავშირდება. ამინდის პრობლემებთან გამკლავება არც ისე რთული არ, რასაც სწორედ დღეს ვახორციელებთ. ვაახლებთ ტექნიკას, გასულ თვეს შევუკეთეთ ახალი ნავები. დაახლოებით 2 კვირის წინ ახალი პილოტი ნავი მივიღეთ. ზუსტად შეგვიძლია თქვათ, რომ მომავალი წლის მეორე კვარტლიდან მოყოლებული პორტის დახურვასთან დაკავშირებული ფაქტორები მთლიანად მოხსნილი იქნება და ეს არჯდება 600 მილიონი. რის დახარჯვაც სახელმწიფო ბიუჯეტს ასე თუ ისე მაინც მოუწევს ანაკლიის პროექტის განხორციელების შემთხვევაში. აქ მთავარი ის არის, რომ არსებული პრობლემების გადაჭრა უფრო სწრაფად და უფრო იაფად არის შესაძლებელი. კიდევ ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო. საბორნე ოპერაციების შესახებ. ამ თემას ანაკლია არც კი ეხება, მაგრამ ბორნები ხშირად 6, 8 ან 12 საათის განმავლობაში იცდიან ხოლმე, რადგან კოორდინაციის და ეფექტიანობის ნაკლებობა ამ კუთხით მათ შორის, ვინც უნდა ოპერირებდეს საბორნეებით. საბორნე ოპერატორი, საბორნე აგენტი, მესაზღვრეები, საბაჟო, რკინიგზა, სატვირთოს მძღოლები, ვინც მერე ტვირთი უნდა წაიღოს. ეს ყველაფერი კარგად ორგანიზებული რომ იყოს, შეგიძლია გაზარდო პროდუქტიულობა ისე, რომ ფული პრაქტიკულად არ დახარჯო. Okay. We know that ვიცით, რომ ევროპის საინვესტიციო ბანკი სწავლობს ფოთის პორტის პოტენციალს. ამის შესახებ ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა ტალინში ბიზნეს ფორუმზე გითხრა. უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს მშრალი ან თხევადი საქონლის ბიზნესს, ვიდრე კონტეინერების ბიზნესს. და ანაკლია სწორედ კონტეინერების ბიზნესი იქნება. უფრო დიდი გემების მიღება მაშინ იქნება გამართლებული, თუ ის უზრუნველყოფს ბაზრის გაფართოებას საქართველოსთან საექსპორტო, განსაკუთრებით მშრალი და თხევადი საქონლის მიმართულებით. ეს იქნებოდა რეალური ეფექტი. კონტეინერული ბიზნესისთვის არ აქვს მნიშვნელობა რამხელა გემი შემოვა პორტში და ეს პორტი ღრმაწყლოვანი იქნება თუ არა. თუმცა ამას მნიშვნელობა აქვს პორტის ოპერატორისთვის. ის მეტგემს მიიღებს და ოპერირების ხარჯებს შეამცირებს. გამოდის ამისთვის ვაშენებთ ახალ პორტს. we wish you success. Thank you very much. Thank you very much. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა კლაუს ლარსენს, ფოთის სპორტის გენერალურ დირექტორს მისი დროისთვის. საკმაოდ მწვავე შეფასებები მოვისმინეთ მისი მხრიდან ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით. არა და უნდა ვთქვათ, რომ აბრეშუმის გზის ფორუმზე ანაკლიის სპორტზე ძალიან დიდი აქცენტი გაკეთდა. ხელი მოეწერა რამდენიმე მემორანდუმს, რუსთაველზე გამოკრული ბანერის სლოგანი კი შემდეგი იყო უმოკლესი გზა ევროპასა და აზიას შორის. TBC ჯგუფის პრეზიდენტი მამუკა ხაზარაძეა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო მამუკა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. APM ტერმინალსის APM ტერმინალსის რამდენიმე აქცენტი მინდა გავიაროთ თქვენთან ერთად და შემდეგ უკვე ფორუმის შედეგებით შევაჯამოთ. ცხადია პირდაპირ ეთერში. პირველი, რასაც კლაუს ლარსენი ამბობს, არის ის, რომ ინდუსტრიის შიგნით ვერ ხედავენ ღრმაწყლოვანი პორტის საჭიროებას ამ ეტაპზე.
უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ მომეცა საშუალება, რომ ჩავთულიყავი ამ ეთერში, ნამდვილად არ ვაპირებდი კომენტარის გაკეთებას, მაგრამ რაც მოვისმინე ახლა არის ძალიან შემაშფოთებელი, რამე თუ ეს განცხადება კეთდება მაშინ, როცა საქართველოს ატარებს აბრეშუმის გზის ფორუმს, მოწვეული ყავს 60 ქვეყნის წარმომადგენელი და აკეთებს იმის დემონსტრირებას, რომ საქართველოს იყოს ღირსეულად წარმოდგენილი ამ ასე ვთქვათ მარშრუტზე. ამ მარშრუტზე ღრმაწლოვანი პორტის არსებობის გარეშე წარმოდგენა არის შეუძლებელი და მე არ მინდა ესე ვთქვათ ძალიან დეტალებში წავიდე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ძალიან უხერხულია დანიის წარმომადგენელი გვეუბნებოდეს საქართველოს, რომ ჩვენ არ გვჭირდება ღრმაწლოვანი პორტი, როცა დანიას 5 ღრმაწლოვანი პორტი აქვს და სწორედ მასე შექმნეს მათ ის პოტენციალი ქვეყნის განვითარების, რომელიც აქვთ, ან თუნდაც ამსტერდამი, რომელსაც ასევე 5 ღრმაწლოვანი პორტი აქვს. ანუ მე მინდა მას გადავწე და ძალიან კარგი რომ IPN ტერმინალმა თავისთავად გამოაჩინა და ღიად წარდგა საზოგადოების წინაშე და ესე ვთქვათ ის ფარული ლობირება არა მარტო საქართველოში, არამედ უცხოეთში, რომელსაც იგი ეწევა ანაკლის წინააღმდეგ და ჩვენი ქვეყნის პერსპექტივის წინააღმდეგ, კარგია რომ სახე გამოაჩინა და დააფიქსირა თავის პოზიცია. ეს არის ჩემი შეფასებით, როგორც ერთ-ერთი ქართული შეფასებით, საბოტაჟი ქვეყნის წინააღმდეგ. იმიტომ რომ ესეთი განცხადებები პრაქტიკულად წინ ეღობება იმ ესე ვთქვათ შესაძლებლობებს, რომელიც საქართველოს უნდა მიიღოს და იმ ძალისხმევას, რომელიც არა მარტო ხელისუფლება აკეთებს, არამედ კერძო ბიზნესი, რომ ჩვენი ქვეყანა ღირსეულად იყოს წარმოდგენილი, განვითარდეს, მიიღოს დიდი გემები, დიდი ტვირთბრუნვა, განვითარდეს ეკონომიკა და ასე შემდეგ. მაგრამ ბატონო მამუკა, მე მესმის ახლა თქვენი დამოკიდებულება და თქვენი შეფასებები, თუმცა კონკრეტულ თემებზეც ამახვილებს ყურადღებას IPM ტერმინალსის წარმომადგენელი, მაგალითად ამბობს, რომ საბორნე მიმართულების განვითარება შეიძლება ქვეყნისთვის უფრო მნიშვნელოვანი იყოს ეფექტიანობის და პროდუქტიულობის გაზრდით. მაგალითად ამბობს, რომ ამას ანაკლია ვერ პასუხობს, რადგან ის ძირითადად კონტეინერულ ბიზნესზე იქნება გათვლილი. ასევე ამბობს, რომ შავი ზღვა იქ ბოსფორთან დაკავშირებული, ესე ვთქვათ, პრობლემების გამო შეიძლება არ იყოს მიმზიდველი დიდი გემებისთვის. აი ეს ყველაფერი რამდენად არის? ამბობს ასევე იმასაც, რომ აი დაუშვათ თბილისი, ყარსის ესე ვთქვათ და ამ რკინიგზის ამოქმედებამ შეიძლება შეცვალოს ტვირთების ტრაექტორია და ასე შემდეგ. აი ამ კონკრეტულ ესე ვთქვათ მომენტებზე რა გათვლებს აწარმოებს კონტი ჯგუფი და მათ შორის ცხადია თქვენც. ჯერტი აქვე მინდა უთხრა ასე ვთქვათ რომ სასაცილოა ბანკირობის და კონტი ჯგუფის მოხსენიება და ასე შემდეგ. მას ძალიან მწირი ინფორმაცია აქვს ჩვენ კონსორციუმზე, სადაც ამერიკის ყველაზე მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავე ტერმინალ ოპერატორია, ჩვენი პარტნიორი SSA Marine, რომელიც 250 წერტილს ამუშავებს მსოფლიოს 250 პორტს ამუშავებს მსოფლიოში და ამ კონსორციუმში ჩართული არიან მსოფლიოში წამყვანი კომპანიები, ინჟინერული კომპანიებიდან დაწყებული, დამთავრებული სამშენებლო კომპანიები. ამიტომ ამაზე არ გავჩერდები. რაც შეეხება ანაკლის თემაზე საუბარს, ასევე მინდა ვთქვა, რომ მას ასევე არ აქვს ინფორმაცია და ეს ყველაფერი კიდევ ხას უსმენ მთელი სერიოზულობით უსახავს ემსახურება ანაკლის დისკრედიტაციას და ჩვენი ქვეყნის ისევ მდგომარეობაში დატოვებას, რომელშიც აი სწორედ ბატონის კომპანიამ დატოვა. მე მინდა გაჩვენოთ სლაიდი, სადაც არის ნაჩვენები, თუ როგორ დაეცა ტვირთბრუნვა მათი ოპერატორობის დროს. 2014 წელს ტვირთბრუნვა ფოთში იყო 8.6 მილიონი, 2016 წელს ეს ჩამოვიდა 6.3 მილიონ ტონაზე. ასევე მინდა გითხრათ, ასევე მეორე ტყვრი, რომელიც მან განახორციელა, ესე ვთქვათ, განაცხადა, რომ შავ ზღვაზე დიდი გემები, ესე ვთქვათ, არ დადიან და არ არიან. მე მინდა გითხრათ, რომ შავ ზღვაზე 48% გემებისა არის 3000-დან 10000 TEU-მდე. ეს არის ესე ვთქვათ, განსაზღვრება კონტეინერების რაოდენობის. TEU არის ესეც საერთაშორისო სიტყვა. აი მე მინდა ნახოთ ძალიან კარგად გრაფიკი. 48%. რომელ გემებზე საუბრობს და რომელ ზღაპრებს გვიყვება აქ, რომ შავ ზღვაზე დიდი გემები არ დადიან. და ასევე მინდა გითხრათ, რომ მათი მმართველობის დროს ფოთის პორტი აი რა გრაფიკით მუშაობს. ეს არის 2012 წელი, როცა ფოთის პორტი იყო დაკეტილი 14% დაკეტილი წლის განმავლობაში და 2017 წელს ეს პროცენტი ავიდა 40%-ზე. მე კითხვა მაქვს,
რომელი ქვეყნის და რომელი ტრანზიტული ფუნქციის და აბრეშუმის გზის ესე თქვათ განვითარებაზეა ლაპარაკი და ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზე, როცა ერთ-ერთი მთავარი პორტი, ფოთის პორტი და მისი ოპერატორი, სოფლიოში ცნობილი ამავე დროს ოპერატორი, რომელიც პირდაპირ ხაზს უსმენს, რომ საბოტაჟს უკეთებს, ესე თქვათ, ანაკლიის განვითარებას და უკვე დარწმუნებული რომ ქვეყნის განვითარებასაც, იმიტომ რომ 40% თელიტრის განმავლობაში პორტი აქვს დაკეტილი სხვა მიზეზების გამო. ამაზე მოვისმინეთ მისი კომენტარი ინტერვიუშიც მოვისმინეთ ამაზე მისი კომენტარი, რომ დიახ, ამინდის პრობლემების გამო ხშირად ეს ხდება, თუმცა ის ამბობს, რომ 2018 წლის, ესე ვთქვათ, 2018 წლიდან ეს შეფერხებები პორტოს აღარ ექნება. თუმცა აი მე მინდა უბრალოდ თქვენ არაერთხელ მე მინდა გითხრათ, ეს არის ტყუილი მე მინდა გითხრათ დიდი ბოდიში ჩაგერთო ეს არის ტყუილი კიდევ ვიმეორებ იმიტომ რომ ეს არის პრაქტიკულად ახალი პორტის შენებლობა იმიტომ რომ ამ პრობლემას მაგენი ვერ მოერევიან ვერც ასე თქვა საბუქსირე გემის ჩამოყვანით და ასე შემდეგ მე არ მინდა აქ რაზეა ეს ლაპარაკი რომ კომპანია რომელიც ჩვენ კარიბჭეში აი და დევი რო დადგება ესე თქვა დაჯდება წყაროსთან და ახლობით ესეთი მდგომარეობა აქვს აკეთებს უზარმაზარ მოგებას მე ბიზნესმენი ვარ და არავის მოგებას არ ვითვლი მაგრამ როცა სხვას უშლი ხელს და შესაბამისად ეს სხვის ბიზნესი ქვეყნის ინტერესებზეა მიბმული რა აქ ძალიან კატეგორიული ვიქნები რა ეს დაახლოებით იგივეს გავს რომ ჩვენ ახლა ვიძახოთ TBC ბანკმა ამ შემთხვევაში რომ მეტი ბანკი საქართველოში არ უნდა შემოვიდეს და მარტო საკმარისია ეს 20 ბანკი რომელიც საქართველოში არის ესეთი დამოკიდებულება არის მიუღებელი ჩემთვის როგორც ქართველისთვის და გინდა ბანკირი დამიძახოს გინდა ბიზნესმენი და გინდა რაც უნდა ის დამიძახონ იმიტომ რომ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი დღეს და მას ძალიან ბევრი ესე თქვა ამქარი ყავს რომელიც ამ პოზიციას ესე თქვა ემხრობა და სხვადასხვა მეთოდებით ცდილობენ რომ ეს პროექტი გააჩერონ და მე გარწმუნებთ რომ ეს არის ძალიან დიდი კატასტროფა იქნება საქართველოს გულისხმობთ ბატონო მამუკა ინდუსტრიას ერთი პორტის შემთხვევაში ბატონო ამ ქარში ვის გულისხმობთ ისევ ინდუსტრიის შიგნით მოთამაშეებს გულისხმობთ თუ ვინ არის არა მათ ეს პირველად არ გაუკეთებიათ მე შემიძლია დოკუმენტურად მოგაწოდოთ ძალიან ბევრი ქვეყნის მაგალითი, როცა ისინი ოპერირებდნენ ძველ პორტში, ამ დროს ქვეყნებმა მე ფაქტებით შემიძლია მოგაწოდოთ, უბრალოდ თუ იქნება ამის საშუალება, ფაქტებით მოგაწვდით, ეს არის დადასტურებული დოკუმენტაცია, რომელიც ჩვენი კონსულტანტებისგან გვაქვს მიღებული ჰოლანდიელებისგან, ძალიან ბევრ ქვეყანაში, როცა ისინი ოპერირებდნენ, ესე ვთქვათ, ძველი პორტით და სახელმწიფომ გადაწყვეტა ახალი პორტის შენელობა, სწორედ იმ მომენტში იწყებენ საკმაოდ სერიოზულ PR კამპანიას, საბოტაჟს, ამბობენ რომ ამ ქვეყანას არ ჭირდება და მე შემიძლია 4 მაგალითი მოგაწოდოთ და უფრო მეტიც, როცა სახელმწიფომ დაიწყო ჭოჭმანი, რომ გჭირდება თუ არ გჭირდება, იმიტომ რომ ისინი ამბობდნენ რომ აი მომავალ წელს ჩვენ გადავწყვეტთ ამ პრობლემას და არც ერთი ის ქვეყანა დღეს, არც ერთი ის ქვეყანა არ არის იმ ძლავ სატრანსპორტო ნაკადში ჩართული, რომლის იმედით მათ ქონდათ რომ ჩაერთვებოდნენ. სწორედ ამ კომპანიის გამო. და ამიტომ კიდევ მეორე მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ ამ ინტერვიუსთვის, იმიტომ რომ როგორც იქნა, მათ ესე თქვათ განაცხადეს ის რაც ფიქრობენ ხმამაღლა და ეს საზოგადოებისთვის გახდა ცნობილი, ესე თქვათ, ის წინააღმდეგობები, რაც არსებობს ამ პროექტთან დაკავშირებით. ბატონო მამუკა, ჩვენ ესე თქვათ კომენტარი ვთხოვეთ ფორუმის ფარგლებშიც EIB-ის პრეზიდენტსაც, ვიცე-პრეზიდენტს ვაზილ ჰიუდაკს, ჩვენ მას შევხვდით ტალინში და ტალინში, როდესაც ვესაუბრეთ ბიზნეს ფორუმზე ვაზილ ჰიუდაკს, მაშინ მან თქვა, რომ ისინი ესე თქვათ მხარს უჭერენ ფოთის პორტს და იქ სწავლობენ ფოთის პორტის პოტენციალს. მე შემიძლია ახლა მოგასმენინოთ ფორუმის ფარგლებში რა კომენტარი გააკეთა მან ჩვენთვის ფოთის პორტის და ანაკლიის პორტის პერსპექტივებთან დაკავშირებით. ფორუმზე ანაკლია მოხსენიებული იყო როგორც უმოკლესი მანძილი ევროპასა და აზიას შორის. თქვენ როგორ აფასებთ ანაკლიის პოტენციალს და მიგაჩნიათ თუ არა რომ დღეს საქართველოს სჭირდება ღრმაწყლოვანი პორტი? ჩვენ კარგი შეხვედრები გქონდა როგორც თვითონ პორტის წარმომადგენლებთან, ისე პრემიერ-მინისტრთანაც, რომელმაც დეტალურად დაგვიხსნა თუ რა გათვლები დგას ანაკლიის პორტის მშენებლობის უკან. თუ შევხედავთ საქართველოს გეოგრაფიულ მდებარეობას და ჩინეთის გააქტიურებას ახალი აბრეშუმის გზის ფარგლებში, უნდა ვივარაუდოთ, რომ ტვირთების მოცულობა მხოლოდ გაიზრდება. თუ საქართველოს უნდა რომ ამ მოვლენების ცენტრში იყოს, მაშინ ის ამისთვის ინფრასტრუქტურულადაც მზად უნდა იყოს. ჩვენ ბანკი ვართ და ცხადია უფრო დეტალურად უნდა შევისწავლოთ ის პოტენციალი, რაც ანაკლიას აქვს ამ მიმართულებით, თუმცა მთავრობის არგუმენტები ჩვენთვის სრულიად გასაგებია.
ტალინში ბიზნეს ფორუმზე გითხარით, რომ მხარს უჭერთ ფოთის სპორტს და მას მიიჩნევთ როგორც ერთ-ერთ მნიშვნელოვან მოთამაშეს ახალი აბრეშუმის გზის ფარგლებში. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ მხარს კი არ უჭერთ, არამედ ვსწავლობთ ფოთის სპორტის პოტენციალსაც. ჩვენ ძირითადად კომერციული ბანკი ვართ და შესაბამისად, ამ შემთხვევაშიც ჩვენ უნდა დავრწმუნდეთ, რომ პროექტი ნამდვილად საინტერესოა. ჩვენ გვჭირდება სხვადასხვა ალტერნატივის შესწავლა იმისთვის, რომ გადაწყვეტილება მივიღოთ. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო პრემიერ-მინისტრისგან იმის მოსმენა, რომ ანაკლიის სპორტი და ზოგადად ანაკლიის განვითარება პრიორიტეტულია სახელმწიფოსთვის. აი ბატონო მამკვა ეს იყო ესე ვთქვათ EIB-ის ვიცე-პრეზიდენტის პოზიცია. მაინტერესებს თუ მიმდინარეობს და თუ მუშაობთ თქვენ ესე ვთქვათ სხვა ინვესტორებთან და ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით და მათთვის თუ არის ესე ვთქვათ დამაჯერებელი ის არგუმენტები, რა არგუმენტებიც თქვენ მოგყავთ, როდესაც საუბრობთ, რომ ღრმაწლოვანი სპორტი სჭირდება ქვეყანას. არა, მოდით ძალიან კარგი რომ მომასმენეთ ეს ინტერვიუ, იმიტომ რომ გეტყვით მაგასთან დაკავშირებით, ერთ რამეზე შევთანხმდეთ. ქვეყანას როგორც აქსიომა ჭირდება ღრმაწლოვანი სპორტი. ამაზე თუ ეხა თქვენ კითხვას დამისვით, ჭირდება თუ არ ჭირდება, მაშინ ჯობია რომ ინტერვიუ გავაჩეროთ, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ქვეყნის პერსპექტივაზე აღარ ვსაუბრობთ. იმიტომ რომ ლაპარაკია იმაზე, რომ ქვეყანამ თუ გვინდათ რომ ნაკადები იზრდება და შესაბამისად პატარა გემები, ძალიან მარტივად მინდა აგიხსნათ, პატარა გემები ვერ ქმნიან იმ ეკონომიკას, რომ ჩვენ აბრეშუმის გზას მოემსახუროთ. და თუნდაც მოემსახუროთ იმ კონტრაქტებს პირდაპირ გეუბნებით, რომელიც უკვე გაფორმებული გვაქვს ჩვენ. უკვე არა ჩინეთთან, არამედ ცენტრალურ აზიასთან, ეს არის უზბეკეთი, ყაზახეთი, თურქმენეთი და ასე შემდეგ. და მსხვილი და დიდი გემების გარეშე ამ ეკონომიკას ჩვენ ვერ შევქმნით. ეხლა რაც შეეხება ბატონი ვიცე-პრეზიდენტის ინტერვიუს, მე ძალიან ესე ვთქვათ, ყველაფერში ვეთანხმები მას, იმიტომ რომ ჩვენ მქონდა შეხვედრა, სწორედ ამ ინტერვიუს შემდეგ ჩვენ მქონდა შეხვედრა მასთან. ჩვენ უკვე იანვარში სამუშაო შეხვედრა გვექნება მთელმა ჯგუფთან, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი დამატებითი ბანკი, რომელიც ჩაერთო ამ პროცესში, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ევრობანკს მიღებული აქვს ჩვენი საბუთები და დაწყებულია დამუშავება. OPIX, ეს არის ამერიკის ესე ვთქვათ, სახელმწიფო ბანკი, იცით, დაწყებული აქვს მუშაობა და მიმდინარეობს ესე ვთქვათ მოლაპარაკება უკვე დეტალებზე და ჩვენ ვიმედოვნებთ და კიდევ ის ბანკები, რომელიც ჩვენი ტრადიციული პარტნიორები არიან, არა მარტო საქართველოსი, არამედ კონკრეტულად ჩვენი ჯგუფის, ეს არის DG, ეს არის FMO ჰოლანდიური, ეს არის აზიის განვითარების ბანკი, ჩინეთის განვითარების ბანკი, ყველა ამ ბანკს მიღებული აქვს ჩვენგან. მიღება ეს იმას ნიშნავს, რომ მათ დაიწყეს ოფიციალურად დამუშავება, ესე ვთქვათ, დოკუმენტაციის. თორე თუ არ იღებს ბანკი თუ არ იღებს განსახილვად, ეს ნიშნავს, რომ მათ პროექტი არ აინტერესებთ რა. ჩვენ უკვე დაახლოებით 3 თვეში ველოდებით ხელშეკრულებაზე ხელის მოწერას, სადაც ჩვენ შევკრავთ იმ ესე ვთქვათ, მოცულობა დაფინანსებისას, რომელსაც ანაკლიაში ჩვენ გამოვიყენებთ. ამიტომ მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხოდო ევროპის საინვესტიციო ბანკს, რამე თუ ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა, ძალიან ღრმად ჩაწვდნენ საკითხებში, ძალიან დეტალურად გამოიკითხეს ყველაფერი და როგორც გითხარით, უკვე ჩვენი დელეგაცია სამუშაო შეხვედრით უკვე იანვარში აგრძელებს ლუქსემბურგში მათთან, მაგრამ მინდა გითხრათ მათთან ესე ვთქვათ მუშაობას, მინდა გითხრათ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ბანკი და არა ერთადერთი, რომელიც ამ პროცესში ჩაერთვება, ესე ვთქვათ, ანაკლიის სპორტთან მიმართებით. კი ბატონო, და ბოლოს ბატონო მამუკა, რომ შევაჯამოთ, ესე ვთქვათ, ერთგვარად თქვენ ყოფილხართ მათ შორის ამ ეთერშიც ჩემი სტუმარი, როდესაც თქვენ საუბრობდით, რომ ესე ვთქვათ, შიგნით ლოკალურ ბაზარზე კარგი იქნება თუ იქნება თანამშრომლობა და არა კონკურენცია, რადგან არსებობს ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, გლობალურად ბევრი კონკურენტი, რომელსაც შეუძლია რომ ქვეყანამ ერთობლივი ძალებით გაუმკლავდეს. დღეს თქვენ ხედავთ ამ თანამშრომლობის რეალურ შესაძლებლობას? მე მინდა გითხრათ, ეხლა პირველად ვამბობ ამას ეთერში, პირველი ჩვენი ვიზიტი, სანამ ჩვენ ამერიკელებს ავირჩევდით ოპერატორად, იყო მაერსკის IPN ტერმინალი. ჩვენ ბატონ კლაუსად შევხვდით მაერსკის ბორდის წევრებს და პირველი ჩვენ ბიზნესმენები ვარ და რა თქმა უნდა გარეთ არ დავიწოთ არავის ზებნა, პირველი მათ შევთავაზეთ პარტნიორობა, მათ შევთავაზეთ ესე ვთქვათ გაერთიანება და ერთობლივი ძალისხმევა საქართველოს ესე ვთქვათ ეკონომიკის გასაძლიერებლად. სამწუხაროდ დღეს აი მივიღეთ ესეთი შედეგი და ესეთი პასუხები და იმ საუბრებში ისინი ძალიან კატეგორიულები იყვნენ და თვითონ ამბობდნენ, რომ საქართველოს შეიძლება ღრმაწლოვანი პორტი. რატომღაც ეხლა როცა ჩვენ უკვე 20 დეკემბერს ვიწყებთ სამუშაოებს, რატომღაც ეხლა აცხადებენ, რომ საქართველოს აღარ ჭირდება ღრმაწლოვანი პორტი. ამიტომ ჩვენ შევეშვით მათთან საუბარს, იმიტომ რომ ეს
არ იყო სერიოზული და როგორც გითხარით, გავაფორმეთ ხელშეკრულება ამერიკის სოფლიო ოპერატორთან, როგორც გითხარით, ესე მარინთან და მათთან ვაგრძელებთ ესე თქვათ ანაკლის განვითარებას, არა მარტო მათთან, უამრავ სხვა ინვესტორთან და ოპერატორთან და სტრატეგიულ პარტნიორთან, რომელიც ასევე ჩინეთიდანაც არიან და არიან ევროპიდან. დიახ, სიმართლე რომ გითხრათ, ჩემთვის ძალიან საინტერესო იქნებოდა დავუშვათ პირდაპირი ეთერი თქვენი და ბატონი კლაუს ლარსენის, თუნდაც უფრო განსხვავებულ ფორმატში, მაგალითად ჩვენ გვაქვს ამისთვის ბიზნეს ლანჩის ფორმატი, სადაც უფრო საქმიანად მიმდინარეობს ეს საუბარი. არ ვიცი, რამდენად არსებობს ამის შესაძლებლობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სურვილის დონეზე მაინც ვიტყვი, ძალიან საინტერესო იქნებოდა ეს ეთერი. არა, საერთოდ კიდევ ვიმეორებ რა, აქ თუ ჩვენ ვიხილავთ და ბატონ კლაუს იმაზე უნდა ვესაუბროთ, ჭირდება თუ არა საქართველოს ღრმაწყლოვანი პორტი, ამ თემაზე მე მასთან არ დავჯდები სასაუბროს პირდაპირ გეუბნებით. თანამშრომლობის საკითხებზე. ეს არის აქსიომა, როგორც ქართველისთვის, მე ვიქნებოდი ამ პროექტში, თუ არ ვიქნებ თანამშრომლობა, პირდაპირ ეთერში არ განიხილება. მე გითხარით, რომ რამოდენიმე შეხვედრა ჰქონდა, არა მარტო მასთან, არამედ მათ შორის ლანჩებიც ჰქონდა, არა მარტო მასთან, არამედ მის ხელმძღვანელობასთან, დუბაიშიც, სხვაგანაც. მაგრამ მათ განვითარების სტრატეგია არ აქვთ. არ აქვთ საქართველოში ინვესტიციის ვალდებულება აღებული და უფრო მეც გეტყვით, არანაირი მექანიზმი არ არსებობს ფოთის პორტის და IPN ტერმინალის რომ სახელმწიფომ აიძულოს რამე გააკეთებინოს, იმიტომ რომ უფრო თუ შორს წავალ წინა ხელისუფლების დროს ფოთის პორტის გაყიდვა საერთოდ იყო დანაშაული, მე რომ მკითხოთ, იმიტომ რომ არც ერთი ქვეყანა სტრატეგიულ ობიექტს არ ყიდის. ეს სპორტი გაიყიდა, მერე გადაიყიდა IPN ტერმინალზე და ქვეყანას არანაირი ბერკეტი არ აქვს ელემენტარულად, რომ ერთი პატარა ინვესტიცია, რეინვესტიცია მაინც გაეკეთებინათ პორტში. იმიტომ არის პორტი ესეთ მდგომარეობაში და იმიტომ არის ის ტვირთბრუნვა დავარდნილი, იმიტომ არის ესე თქვა 40 დღე, 40% დაკეტილი წლის განმავლობაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორებია და რომელ აბრეშუმის გზაზე ვლაპარაკობთ, როცა ისინი მარტო მოგებაზე არიან ორიენტირებული და არაფერს კონკრეტულს არ აკეთებენ ჩვენი ქვეყნისთვის. მე კიდევ ვიმეორებ, მე ვიქნებოდი ამ პროექტში, თუ არ ვიქნებოდი, ამას ხმამაღლა დავაფიქსირებ, იმიტომ რომ მე ბიზნესში ვარ ჩართული და ამ ქვეყნის განვითარება მაინტერესებს და როცა თავარი კარიბჭე არის ესეთ მდგომარეობაში, იქ ჩემთვის ლაპარაკი მთავრდება. ამიტომ არანაირ ლანჩებს და პირდაპირ ეთერებში მაგას ამ თემებზე მასთან არ განვიხილავ და თუ ვინმეს ეჩვეპარება საქართველოში, რომ გარდა ღრმაწყლოვანი პორტისა, არ უკაცრავად კონტეინერებზე თუ იქნება თქვენი ბიზნესი, მხოლოდ და მხოლოდ ესე ვთქვათ კონტეინერების ბიზნესზე თუ იქნება გათვლილი, მაშინ საქმე არ არის რა ბიზნესი იქნება ჩვენი. არა, ძალიან გთხოვთ რა, მისი საქმე არ არის, ჩვენ კონტეინერებს გადავტვირთავთ იქ, გადავტვირთავთ ესე თქვათ ნაყარტვირს თუ სხვა რამეს. ეს მისი საქმე არ არის. მან მიხედოს იმ ესე თქვათ გაფუჭებულ საქმეს, რომელიც აზიანებს ჩვენ ქვეყანას. მაგას მიხედოს და დაანებოს ხვის ბიზნესებზე ლაპარაკი. ჩვენ შევთავაზეთ თანამშრომლობა, თუ მათ კონკურენციის ეშინიათ, ეს სხვა თემაა ელემენტარულად, მაგრამ შეეშვათ ცუდ პიარს, შავ პიარს, არა მარტო საქართველოში, არამედ იმ ოფისებში, სადაც ჩვენ მივდივართ და სადაც გვხვდება უკვე ერთი დღით ადრე მათი ესე თქვა სტოვარი, რომელიც ეუბნება, რომ არა, ეს არ არის სერიოზული, საქართველოს არ ჭირდება, ჩვენი ქავართ ამდენი წელი, აქ არიან ამდენი წელი და საქართველოს თვითმბრუნვა დაიყვანეს თითქმის ნოლამდე. აი ამაზე ვსაუბრობ დღეს ჩვენ რა, ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ჩვენ საქართველებმა უნდა მივიღოთ სერიოზული გადაწყვეტილება, მიღებულია ეს გადაწყვეტილება, მთავრობამ გამოაცხადა, უფრო მეც გეტყვით, პირველი შანსი მათ ჰქონდათ რომ მიიღოთ ამ ძალიან დიდ საერთაშორისო ტენდერში, რომელიც ჩატარდა 2 წლის წინათ, 12 საერთაშორისო კომპანია მონაწილეობდა ამ ტენდერში ჩვენთან ერთად და მათ არ მიუღიათ ამაში მონაწილეობა. და კიდე ერთს დავამატებ და იმასაც გეტყვით, რომ ანაკლია არ არის ღრმაწყლოვანი პორტი. თუ მის ადგილმდებარეობას წარმოიდგენთ, სად არის რა, ეს ჩვენთვის ქართველების არის სტრატეგიული მნიშვნელობა, რომ დაუახლოვდეთ და გავაუმჯობესოთ იმ ხალხის მდგომარეობა, რომელიც იმ რეგიონში ცხოვრობს. მეგრელის, აფხაზის და ყველა იმ ადამიანის, რომ ერთად დავიწყოთ რაღაცის კეთება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ინვესტიციაზეა საუბარი და ეს ინვესტიცია აბსოლუტურად ყველა სასარგებლოდ იქნება მიმართული და თუ ამ პერსპექტივას კიდევ ვინმე ეჭქვეს აყენებს და თან კაცი დანიელი დალაგებული ქვეყნის კაცი ღმერთმა გაუმარჯოს მაგის ქვეყანას, მაგრამ ჩამოდის და ჩვენ გვეუბნება, რომ არა, თქვენ არ განვითარდეთ, ჩვენ 5 პორტი გვაქვს ესეთი ღრმაწყლოვანი და თქვენ არც ერთი არ გჭირდებათ. ეს არის ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელი. იმიტომ შემოვედი მე დღეს ეთერში, რომ ეს მეთქვენ და სულ არ ვაპირებდი კლაუსთან ესე თქვა კამაც ამ ეთერში, იმიტომ რომ აქ უკვე ჩემ ქართველობის და ჩვენი ქართველობის ღირსებაზეა ლაპარაკი რა. ადამიანმა, რომელმაც გააჩერა და კომპანიამ, რომელმაც გააჩერა საქართველოში ზრდა ტვირთბრუნვის.
და ეხლა თუ ამაზე არგუმენტები ექნებათ, რომ მომავალ წელს გავაკეთებთ, გაეკეთებინათ შარშანწინ. და შარშანწინის წინ. და მომავალ წელს გავაკეთებ, როცა მშენებლობა იწყება, ეს ზღაპრები მოუყვეს იმას, რა ქვია, თავის ოფის საიდანაც არის გამოგზავნილი. მადლობთ ვადნო მამუკა, ცხადია წარმატებებს გისურვებთ, ველოდებით ყველანი ანაკლიის პოტენციალის განვითარებას. ეს იყო მამუკა ხაზარაძე, TBC ჯგუფის პრეზიდენტი, ანალიტიკის პირდაპირ ეთერში. ჩვენ ახლა რეკლამაზე გავალთ, რეკლამის შემდეგაც საინტერესო თემები გელოდებათ. დაგვეულოთ. თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. კიდევ ერთი მთავარი თემა კვირის ეს იყო სამინისტროების გაუქმების პროცესი და ამ პროცესთან დაკავშირებული პერიპეტიები. როგორც მოსალოდნელიც იყო ამ გაუქმების შესახებ ინფორმაცია კაფეო განმარტებების გარეშე მხოლოდ ფრაგმენტულად მოგვეწოდება. პროცესი ცოტათი გვირილაზე მკითხაობასაც დაემსგავსა, გავაუქმოთ, არ გავაუქმოთ, თუმცა ჯერ როგორც ჩანს ბოლო ფურცლამდე მაინც შორია. ერთადერთი რაც გავიგეთ ის არის, რომ 2018 წლის ბიუჯეტი იტყვის საბოლოო სიტყვას და მხოლოდ ამის შემდეგ გვეცოდინება დაიზოგება თუ არა რამე ახალი კონფიგურაციის პირობებში შეიკვეცება თუ არა სამუშაო ძალა საბოლოოდ რამდენი სამინისტრო დარჩება სამინისტროების გაუქმების პარალელურად შეიქმნება თუ არა ახალი უწყებები და ასე შემდეგ კითხვა ბევრი დაგროვდა თუმცა მთავრობა ჯერ დუმს და კითხვებზე პასუხს ან თავს არიდებს ანაც ძალიან ზოგადი პასუხები შემოიფარგლება დღემდე არ ვიცით საბოლოოდ რამდენის დაზოგვას აპირებს ხელისუფლება ამ ცვლილებებით და არც ის ვიცით კონკრეტულად რა იგულისხმება გაზრდილ ეფექტიანობაში რომელიც ამ ცვლილებების მთავარ მიზეზად სახელდება. როგორია უმრავლესობის პოზიცია დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი რომან კაკულია გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან. ბატონო რომან მოგესალმებით, მადლობთ რომ ჩვენთან ერთად ხართ. ბატონო რომან, პირველ რიგში გკითხავთ თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ მთელი ამ ხნის განმავლობაში, უქმდება თუ არა დაანონსებული სამინისტროები და როგორია თქვენი პოზიცია, უნდა მოყვეს თუ არა ამ გაუქმებას ხარჯების მნიშვნელოვანი ოპტიმიზაციაც გისმენთ. ინფორმაცია მე მგონი ყველას ეს და იგივე გვაქვს, რაც თავრობა განაცხადა. საერთოდ, როდესაც შემცირებაზეა საუბარი, ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ რამეზე. აქ საუბარი იმაზე კი არ არის, რომ მაგალითად გარემო დატვირთვის სამინისტრო ან მაგალითად ენერგეტიკის სამინისტრო ჯობია თუ არ ჯობია რომ იყოს. რა თქმა უნდა, ყოველთვის ჯობია თუ გაქვს შენ ამის საშუალება, რომ იყოს სამინისტრო კონკრეტულად პასუხისმგებელი სექტორზე. შეკითხვა დგას შემდეგში, რამდენის უფლება შეგვიძლია ჩვენ თავს მივცეთ ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე და იმ გეგმებიდან გამომდინარე, რომელსაც მიყვება თანმიმდევრულად თავრობა. მაგრამ ბატონო რომან, ზუსტად ეს არის კითხვის მთავარი არსი, ზუსტად ეს არის აბსოლუტურად გეთანხმებით, რაც თქვენ თქვით, მაგრამ ზუსტად იმას ვერ ვიგებთ, არის თუ არა ეს რეალურად დაკავშირებული ეს გაუქმება იმასთან, რაზეც თქვენ საუბრობთ, რისი აწევაც, ესე ვთქვათ, შეგვიძლია, ანუ ხარჯებთან, იმიტომ რომ ხარჯების შემცირებაზე საუბარი პრაქტიკულად არ მიმდინარეობს დამეთანხმებით. მეც მოვიდოდი მაგათრამდე თუ მომცემდით საშუალებას, იმიტომ რომ მინდოდა მეთქვა, რომ რა თქმა უნდა უკეთესი იქნებოდა კომუნიკაციისათვის ჩვენ ყველაფერი გქონდა წინასწარ ხარჯების დონეზე გაწერილი, მაგრამ როდესაც თავრობა აკეთებს ასეთ არგუმენტს და ამბობს, რომ ისინი ორგანიზაციულ სტრუქტურაზე უნდა შეთანხმდნენ, ამაშიც არის ლოგიკა, ცხადია, თვითმიზანი გაუქმება არ არის, ოპტიმალური ორგანიზაციული სტრუქტურა უნდა ჩამოყალიბდეს და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება უკვე ნათელი რა თანხა გჭირდება შენ იმისათვის, რომ ამ სტრუქტურამ ფუნქციონიროს წარმატებით. ახლა ჩვენ მივიღეთ ეს განმარტება, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ საუკეთესო სცენარი ეს არ არის, ალბათ ჯობდა თავიდანვე, მაგრამ ჩვენ ვცდილობთ თავრობას ობიექტური მიზეზები ობიექტურადვე გავიგოთ და განსხვავებით ოპოზიციისაგან. ამიტომ ნახოთ, დაველოდოთ, არის იმაში ლოგიკა, რომ სტრუქტურა უნდა ჩამოყალიბდეს და ორგანიზაციული სტრუქტურა უნდა შეესაბამებოდეს ფუნქციებს. ზოგადად ახლა თავარი ჩვენს ქვეყანაში არის დაიხვეწოს თავად მენეჯმენტი და მართლობის პრინციპები, რომელიც აშკარად იხვეწება, არ შეიძლება ძალსახად არ ითქვას ეს რომ პრინციპები უკეთესი ხდება მართლობის, ანუ რასაც შედეგზე ორიენტირებული მართლობა ქვია, ეს არის თავარი, რომ შენ წინასწარ დაგეგმო ის შედეგი და შემდეგ გაზომვადი გახადო შედეგი და შემდეგ ამ შედეგს მიაღწიო. რომელი ორგანიზაციული სტრუქტურით შეავახერხებ ჩვენ ამას, ეს ინსტრუმენტია რა თქმა უნდა. ანუ ჩვენ უნდა ვისწავლოთ თავარი რამ.
დავაგეგმოთ მთავრობას, გავიგოთ ზუსტად რა დაგეგმა, რა მინდის მიღწევა უნდა მთავრობას, რა ინდიკატორები არსებობს იმისათვის, რომ ჩვენ მერე თქვენთან ერთად ვიმსჯელოთ შედეგად. მაგრამ ფაქტია, რომ ამას ვერ ვიგებთ, ბატონო რომანი. სტრუქტურით გააკეთებს მას. ფაქტია, რომ ამას ვერ ვიგებთ. ხოლო ზოგადი ცნებებია, მაგალითად ეფექტიანობის გაზრდა. რას გულისხმობს ეს ეფექტიანობის გაზრდა? რის ხარჯზე უნდა მოხდეს ეს ეფექტიანობის გაზრდა? თუ კი დაუშვათ გაუქმდება სამინისტროები, მაგრამ შემდეგ იქ არსებული სამუშაო ძალა უბრალოდ გადანაწილდება სხვადასხვა სამინისტროებში, მაშინ ერთი-ერთეული უკეთ რატომ მართავს ამდენ ადამიანს და მაშინ რატომ არ ჯობდა რომ დარჩენილიყო ისევ ან ძალიან ბევრი კითხვა ზოგადად და ამ კითხვებზე პასუხებს თანმიმდევრულ არგუმენტირებულ პასუხებს ფაქტია რომ ჩვენ დღეს ვერ ვიღებთ. დღეს იქნება არც არის ის დრო როცა ყველაფერზე პარლამენტში იმიტომ შემოვიდა ეს საკითხი და პარლამენტი იმიტომ ჯელობს რომ სწორედ ეს შეკითხვები ისმება დღეს პარლამენტში ჩვენს კომიტეტზე დაისვა შეკითხვები დაისვა იგივე გარემოს დაცვის კომიტეტში და რადგან მთავრობამ ჩათვალა ასეთი ტიპის ცვლილებები საჭიროდ და შემოიტანა, ეხლა უკვე ჩვენი დროა რომ ჩვენ ვიმსჯელოთ ამ ყველაფერზე, ჩავუყავდეთ, შევაფასოთ, როგორც გითხარით, ობიექტურ მიზეზებს ჩვენ ობიექტურად შევაფასებთ და არაფერი ტენდენციურობა აქ არ დაგვახასიათებს და საბოლოო ჯამში გადაწყვეტილების მიღებაში ალბათ დომინანტი იქნება სწორედ ის შეკითხვა, რომელსაც თქვენც ამბობთ. ეს უნდა იყოს მარტივად გასაგები, რომ ამ ცვლილებით ჩვენ გადავდგეთ ნაბიჯი წინ და არა უკან. გასაგები უნდა იყოს, რომ თანხაც რომ დაიზოგა ის რას მოხმარდება თანხის დაკონკრეტებას ჩვენ გაგებით უდგებით იმიტომ რომ ორგანიზაციული სტრუქტურა რო შეიქმნება შემდეგ დასახელდება და ჩემთვის მაგალითად ეს არგუმენტი მისაღებია თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა თქმა უნდა უფრო მარტივ სიტუაციაში ვიქნებოდი ახლა მე თავიდანვე კონსულტაციების შედეგად რო ყოფილიყო ეს ყველაფერი გაარკვეულდა ლოგიკურად გეჩვენებათ ის რომ უბრალოდ თქვათ რომ აი უქმდება სამინისტროები და შემდგომ ყველა ის მნიშვნელოვანი კითხვა რომელიც ცხადია რომ დაისმება ამ განცხადების შემდეგ ამ კითხვებზე პასუხები არ მივიღოთ. იგივე სტრუქტურასთან დაკავშირებით, რაზეც თქვენ საუბრობთ, იგივე თანხებთან დაკავშირებით, რაზეც მე ვაკეთებ აქცენტს. თანხებთან დაკავშირებით პასუხი უნდა გაიცეს. ამაში ორი აზრი არ არსებობს და ჩვენ უნდა გავიგოთ ზუსტად რომ რა არის ის თანხა, რომელიც დაიზოგება. თუ არ დაიზოგება, მაშინ ის მიზეზიც უნდა ვიცოდეთ, რომ თანხა კი არ იყო მთავარი, არამედ ფუნქციონალურად რაღაც ახალი დატვირთვა გაჩნდა ისეთი, რომელიც საბოლოო მიზნის მიღწევაში უფრო პოზიტიურად მიაჩნია მთავრობას. არის ეს ლეგიტიმური კითხვები, რა თქმა უნდა და ჩვენც ამ შეკითხვებზე პასუხის მიღებას ვცდილობთ სწორედ იმ საკომიტეტო მოსმენების საშუალებით, რომელიც დღეს მიმდინარეობს პარლამენტში. და მიიღეთ ამაზე ის პასუხები, რაც დაუშვათ ჩვენთვის არ არის ხელმისაწვდომი, მაგრამ თქვენ მიიღეთ მაგალითად. უკაცრავად ვერ გავიგე ზუსტად თქვენი შეკითხვა. მიიღეთ გარკვეული პასუხები ამ განხილვების საფუძველზე, რაც შეიძლება ჩვენთვის არ არის ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ პირდაპირ უშუალოდ ამ ინიციატივის ავტორები ჩვენთან არ გამოდიან დეტალურ საუბარზე და დეტალურ კონტაქტზე. თქვენ გააქვთ ეს პასუხები დღეს? ამ შეკითხვაზე პასუხი იქნება, როდესაც სესიაზე უკვე კომიტეტების დასრულების შემდეგ ჩვენ თლიანობაში, როგორც დაუჯერთ მხარს ამ ცვლილებებს, ეს იქნება ჩვენი საბოლოო რეაქცია მიმდინარე პროცესზე, პოზიტიური, იქნება თუ ნეგატიური, ჩამოყალიბდება სწორედ მას შემდეგ, რაც უკვე სესიაზე მოხდება ამაზე მსჯელობა. კარგი და კიდევ ერთი გაუქმებასთან დაკავშირებით და ზოგადად რამდენად თანმიმდევრული შეიძლება იყოს ეს პროცესი, ამასთანაც მექნება კითხვა, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ გაჩნდა, ესე ვთქვათ, რაღაც დამატებითი ერთეულების შექმნის საჭიროებაზე გვესმის საუბრები, ხო? ანუ მაგალითად მიწის მართვის დეპარტამენტზე საუბრობს ნაწილი და ამბობს, რომ აუცილებლად ეს ახალი ერთეული უნდა გაჩნდეს, თუ კი, ესე ვთქვათ, შეერთდება გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროები. სახელმწიფო მდივნის, ესე ვთქვათ, პოსტის შემოგებაზეა საუბარი, თუ არ ვცდები, ეს თქვენი ინიციატივა, კოორდინაციის თვალსაზრისით და ასე შემდეგ. ანუ ერთის მხრივ გავაუქმებთ სამინისტროებს, იქიდან არ ვიცით, ანუ დაიზოგება თუ არა თანხები და ისიც არ ვიცით, ჯერ სამუშაო ძალა შემცირდება თუ არა, ან რამდენით შემცირდება და ამის პარალელურად, ამ ბუნდოვანების პარალელურად საუბრობთ უკვე იმ დამატებით ერთეულებზე, რომელთა გაჩენის საჭიროება შეიძლება დადგეს. რამდენად თანმიმდევრულია მთლიანად ეს პროცესი, რაზეც ახლა მე და თქვენ ვსჯელობთ, ბატონო რომანი. ორად გავყოფთ აქ თუ შეიძლება დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის თქვენ სახელმწიფო მდივანი კი უფრო სწორად მუდმივი მდივანი
ეს არის უბრალოდ თარგმანი პოზიციის, რომელიც არსებობს სხვადასხვა დასავლურ ქვეყნებში. ამას არავითარი კავშირი მიმდინარე რეფორმებთან არ აქვს. ეს იყო უბრალოდ ჩემს მიერ გაჟღერებული იდეა ჩვენს კომიტეტზე სამომავლოდ. პირდაპირ მინდა გითხრათ, თუ არა ამ პარლამენტის ფუნქციონირების პირობებში, სამომავლოდ ვთვლი, რომ აზრი აქვს ჩვენ ერთ-ერთ ალტერნატივად ოპტიმიზაციის სამთავრობის განვიხილოთ ეს მოდელიც, რომელსაც მე არ ჩემი გუნდის უმრავლესობასთან მიმჯელი ამაზე და მით უმეტეს არ მთავრობასთან, ამიტომ ამას ძალიან გთხოვთ მოაურევთ მიმდინარე პროცესთან. ეს იყო უბრალოდ ინიციატივა ჩემს იქ თქვი იმ ჩემს კომიტეტის ხმაზე, იმიტომ რომ იმ გამოწვევებიდან გამომდინარე, რაც ზოგადად საქართველოში სამთავრობო სტრუქტურებს აქვს, მე მიმაჩნია, რომ სამომავლოდ ოღონდ ძალიან საფუძველი კონსულტაციების შედეგ ეს არ არის რეფორმა, რომელიც პრისიერად შეიძლება შემოვიდეს 1, 2, 3 წლის შემდეგ, შეიძლება ვიფიქროთ, თუ მხარდაჭერა იქნება ამ იდეას, ალბათ იცით რა არის ლაპარაკი, ეს არის არაპოლიტიკური დატვირთვის მქონე ფიგურა, რომელიც რეალურად მართავს სამინისტროს და ინსტიტუციონალური მეხსიერებისათვის, სამინისტროთა შორის კოორდინაციისა და გაუმჯობესებისათვის ეს კარგი სტრუქტურაა, მაგრამ ეს არის ცალსახად სამომავლო მსჯელობის თემა, ამას არავითარი კავშირი მიმდინარე პროცესებთან არ აქვს. ეხლა დაუბრუნდეთ თქვენ შეკითხვას, რამდენად ლოგიკურად გეჩვენება თქვენ ეს ყველაფერი. ეს შეკითხვა ყოველთვის იყო, რა თქმა უნდა, უფრო მეტი კონსულტაციების შემთხვევაში უფრო ნაკლები შეკითხვა იქნებოდა, მაგრამ მთავრობამ რადგან აირჩია ეს მოდელი ორგანიზაციული სტრუქტურის მთავრობის, კიდევ ერთხელ შემიძლია თქვა მხოლოდ ერთი რამ. ჩვენ ამ მსჯელობის პროცესში ჩამოყვავდებით საბოლოოდ, რამდენად პოზიტიური იყო ეს ცვლილებები და რამდენად პასუხობდა ის საბოლოო მიზანს. ხალხად ეხა ინდიკატორების არსებობის თემა დამერწმუნეთ ჩვენ მთავრობას კი არა, ჩვენზე გაცილებით წინ წასულს მართლობის თვალსაზრისით მთავრობებს უჭირთ ისეთი გაზომვადი ინდიკატორების შემოღება თითოეული უწყების მუშაობის პროცესში, რომ შემდეგ საზოგადოებისთვისაც და ძალიან მარტივად იყოს შეფასების ინდიკატორები. ალბათ ამიტომ არ ნერგავთ რიას, ხო ბატონო რომან? რია ცოტა სხვა თემაა, ეს საკანონმდებლოს ეხება, მაგრამ ეს ზოგადად ლაპარაკობს საერთოდ მთავრობის მმართველობაზე. ას ნიშნავს მმართველობის ეფექტურობა? არის ეს ტერმინი, რომელსაც ძალიან ხშირად ხმარობენ, ხო, შედეგზე ორიენტირებული მმართველობა. ეს იმას ნიშნავს, რომ კონცეპტუალური დოკუმენტების ფასი ჩვენს ქვეყანაში კიდევ უფრო უნდა გაიზარდოს. ანუ მინისტრების სამოქმედო გეგმები, მათ მიერ შემდეგ ამ გეგმების შესრულების პროცესი ისეთი მკაფიო ინდიკატორებით უნდა იყოს გაწერილი. ეს პროცესი მიმდინარეობს ძალიან სერიოზული ნაბიჯები ამართლებით გადადგმული და ამერწმუნეთ, როგორც ბიუჯეტის დაგეგმვის პროცესში, ასევე თითოეული სამინისტროს დაგეგმვის პროცესში, ეს ინდიკატორები უკვე 1-3-4 წლის წინ რომ შეადაროთ, ძალიან დიდი პროგრესია იმისათვის, რომ გაზომვადი გახდეს პროგრესი. მთავარი აქ ეს სიტყვა, თქვენ გინდათ, მეც და საზოგადოებასაც გაზომოს პროგრესი და მაშინ სულ არ აინტერესებს მას, როგორი ორგანიზაციული სტრუქტურით მიაღწევს შენ ამ შედეგს. აი იქამდე უნდა მივიდეთ. ეხლა ერთი დეპარტამენტია თუ ორი, ეს კი არ უნდა იყოს ბრძოლობის საგონი, არამედ ამდენად დაიდო საბოლოო შედეგი. მადლობთ. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ეს იყო რომან კაკულია, დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ქუთაისიდან. დიდ მადლობას ვუხდი მას კიდევ ერთხელ მისი დროისთვის, თუმცა უნდა ვაღიაროთ, რომ პასუხებზე მეტად კითხვები უფრო მომემატა ამ საუბრიდან. ამ თემას ცხადია ჩვენ გავაგრძელებთ მათ შორის უმრავლესობის წევრებთან ერთადაც, ოღონდ ეს მოხდება უკვე სხვა ეთერებში. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, მადლობთ რომ გვიყურეთ და გვიყურებთ. 10 საათსა და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.